მივესალმები ქართულ საზოგადოებას. Მინდა გაცნობოთ, რომ საქართველოს პროკურატურის მიერ კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში მომთარი აფეთქების შედეგად მოკლული იური ვაზაგაშვილის მკვლელი დაკავებულია. Კერძოდ, ჩატარებული საგამოძიებო და ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად დაკავებული არის პოლიციის თანამშრომელი გია სოსანაშვილი. Საზოგადოება შევახსენებ, რომ 2005 წლის 20 იანვარს ნათესავის დაკრძალვაზე კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში ჩასული იური ვაზაგაშვილი მივიდა საკუთარი შვილი ზურა ვაზაგაშვილის საფლავზე, სადაც დამონტაჟებული ასაფეთქებელი მოწყობილობის აფეთქების შედეგად შემთხვევის ადგილზევე გარდაიცვალა. Გამოძიების მიერ შემთხვევის ადგილის დათვალიერებისას ამოღებული იქნა საფლავზე აფეთქებული ხელყუმბარის ნაწილი, ეგრეთ წოდებული ფალის სახელური, რომელზეც ჩატარებული ექსპერტიზით აღმოჩენილი იქნა ადამიანის დნმ-ის კვალი. Გამოძიებით გადამოწყდა მობილური ტელეფონების მომსახურე ანძების აბონენტები, დაიკითხა ათეულობით მოწმე, განისაზღვრა დანაშაულის შესაძლო ჩამდენ პირთა წრე, რომელთა მიმართ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციისა და კონტაზვერვის დეპარტამენტთან თანამშრომლობის ფარგლებში ჩატარებული საგამოძიებო და ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებით დადგენილი და დაკავებული იქნა პოლიციის თანამშრომელი გია სოსანაშვილი, რომელიც, როგორც გამოძიებით უტყუარად გინდება, 2015 წლის 19-20 იანვარს იმყოფებოდა კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში და რომლის დნმ-ი გენეტიკური ექსპერტიზის დასკვნის თანახმად დაემთხვა შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ასაფეთქებელი მოწყობილობის, კერძოდ ხელყუმბარის ფალის სახელურზე აღმოჩენილ დნმ-ს. ამდენად უტყუარად შეგვიძლია განმაცხადოთ, რომ იური ვაზაგაშვილი მოკლული იქნა გია სოსანაშვილის მიერ ზურა ვაზაგაშვილის საფლავზე დამონტაჟებული ხელყუმბარის აფეთქების შედეგად. Გამოძიება გრძელდება დამამძიმებელ გარემოებებში იური ვაზაგაშვილის მკვლელობის კვალიფიკაციით, დანაშაულით გათვალისწინებული სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის პირველი ნაწილის გქვე პუნქტით, რაც საჯელი სახე და ზომა ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 11-დან 14 წლამდე ვადით. Ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო მუხჩაუხრელი შრომისათვის საქართველოს პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის ბიჭებს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციისა და კონდაზვერის დეპარტამენტის ბიჭებს, რომელთა ამ შრომის გარეშე ეს დანაშაული ესე მოკლე ვადაში ვერ გაიხსნებოდა. აქვე მინდა განმაცხადო, რომ ჩვენ სრულიად ღია ვართ საზოგადოებასთან ამ საქმეში, რა თქმა უნდა გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით, და მე ამ შემთხვევაში დღეს მზადავარ თქვენს ნებისმიერ კითხვას გაქცეთ პასუხი.